Temperaturis matebas tanertat gvelebis raodenobats izrdeba rats kveqanashi sakhelmtsipos mier gvelis nakbenis saწინააღმდეგო vaktsinis shemotanas da aghnishnuli preparatit regionebis uzrunvelqopas saqiroebs. Imastan dakavshirebit tu ramdenat khelmisatsudomia telavis munitsipalitetis mosakhleobistvis aghnishnuli vaktsina da ra unda moimokmedos mokhalakhem gvelis nakbenit gamotsouli gartulebebis da letaluri shedegis tavidan asatsileblad telavis munitsipalitetis sazog გველის ჯანმრთელობის ცენტრის ხელმძღვანელი მაია ჯღუთაშვილი საუბრობს. Ამ შტატის დეფიციტი ქვეყანას არ აქვს ნამდვილად, 112-ს აქვს სია, სადაც ინახება ეს შტატი. როცა შედის შეტყობინება, მათ აქვს შესაბამისად როგორც ჩემი ტელეფონი და ჩემი კოლეგები საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის ხელმძღვანელების, ანუ თვითონ ყოველთვის ინახება აუცილებლად საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრში. ჩვენ შემთხვევაში ერთი ამ ეტაპზე ბავშვთა ჯანმრთელობის ცენტრს გააჩნია და ასევე გვაქვს ევექსის მრავალპროფილურ კლინიკაშიც. თვითონ ну შეეცდებიან ურც გავცელებულ ესე ვთქვათ იციან ხოროშხამის ამოწოვა ან გადაჭერა ან რამე უმჯობესია რომ დაუკავშირდეს 112 და მოხდეს სწრაფად კლინიკაში გადაყვანა რაც შეიძლება მალევე მოხდეს და აქ არ აქვს მნიშვნელობა ერთი მინდა იცოდეს მოსახლეობა არ აქვს მნიშვნელობა შხამი არის შხამი ანუ პატარა დიდია ქვეწარმავალი და ასე თვითონ უკან საზღვრავენ